დავამჟავოთ ბოლოკი. პირველ რიგში ბოლოკი გავასუფთავოთ, გავრეცხოთ და მოვაშოროთ ზედმეტი ნაწილები. ქილოში მოვათავსოთ ჭარხალი, ბოლოკი და დავუმატოთ დაფნის ფოთოლი, შავი პილპილი, დაღერღილი წიწაკა, ერთი სუფრის კომზი მარილი, ცოტა შაქარი, ნიორი, მწვანილებიდან კი ნიახური და კამა. დავასხათ გადადუღებული წყალი და ჩავუმატოთ ძმარმჟავა დაახლოებით ერთი ჩაის კოვზი. დავახუროთ თავსახური და ორ-სამ დღეში ფერს რომ კარგად შეიცვლის, შეგვიძლია დავაგემოვნოთ. მართლა არ ველოდი ასეთი გემრიელი თუ იქნებოდა. ბოლოკს ცოტა უცნაური გემო რომ დაგკრავს ბოლოში, ეგეთი არ აქვს. მე ძალიან მომეწონა და კიდე უნდა ვჭამო. სიმართლე გითხრათ, ველოდებოდი რომ უფრო მაგარი იქნებოდა, მაგრამ ოდნავ დარბილდა შიგნით და გარედან არის ხრაშუნა.